არ იხურმე რა, მე არ მომწონს თვითონ ეს ხმა, მაგრამ როგორ იმუშავებს, მაგას ვნახავთ. ეს დეტალიც ბოლის გამფანტავი და რაღაცა ამ შემთხვევაში არანაირ როლს არ ასრულებს, მე ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ მულაჟი იქნება. პლასმასი არის ძალიან ყოჩაღი, კარგია რა. დარეზინებული არ არის, მაგრამ ხელს რო კიდეთ, პირდაპირ გეუბნება, რომ აი როგორც გეგონება დურალსო ხელი მოკიდოთ ეგეთია. დაჭრილია, ის არის ერგონომიკულია, რომ მოკიდებთ აქედან. მჭიდის გამოსაგდები არა, აი ეს არის მცველი. მცველს ცუდი ის აქვს, რომ ამას რომ მიაწვევით, რაღაც ძალიან ღრმად იძირება რა. თუმცაღა იძირება. მაგრამ რაღაცა ცოტა წვრილი თითი უნდა გქონდეთ, რომ მაგას დააწვეთ რა. ეს არ მოწონს, აი შეხედეთ აქ როგორი ღრმულია. ამას რომ აწვევით, აი ეს ღრმულში უვარდება მთლიანად და აქ რაღაც უშენოთა ხდება ფრჩხილზე. ეგრე. დანარჩენი რა ვიცი რა, კაია რა.